მოგესალმებით. ეს არხი გუჟას გარაჟია და პირველ რიგში დამდეგი მაღალი წელი უნდა მოგილოცოთ და განვიხილავთ დღეს ახალი წლის თემაში გვინდოდა რომ რამე ჩაგვეწერა და განვიხილავთ ქურდების მანქანას ფილმიდან მარტო სახში 1986 წლის დოჯრამ ვანს. მიესალმე და მე კიდე რაღაცებს ვიტყვი. მოგესალმებით. არხი გამოიწერეთ და ლაიქეთ, გააზიარეთ 10,000 გამომწერზე. თავარი სურპრიზის პირველი ვიდეო გელოდებათ და ვისაც სურვილი გაქვთ დონაცისაც დაგვიძეგით გვერდში რომ აი ესეთი მაგარი მანქანები ჩავწეროთ ხოლმე. და პირველ რიგში სანამ განხილვაზე გადავალთ. ეს მანქანა ჩამოგვიტანა ძალიან მაგარმა მაღაზია მამედუთის თორმა, რომლებმაც ძალიან დიდი ხანი იწვალეს იმისთვის, რომ ეს მანქანა აქ მოხვედრილიყო. ეხლა უნდა მოყვე პატარა ისტორია. დიდი მადლობა ამედუთის თორს. და ვაფშე საახალწლო განწყობა რა თუ არა გვაქვს ერთი ვერ გავიგე. რავი. ახალი წელი მოდის. წინასწარ გიგოცავთ ახალწელს. ხო და მოდი მოყვები ისტორიას როგორ ჩავარდა ჩემ ხელში ეს მანქანა. მიდი მე გავხსნე. და რამდენი ვიწვალით რა. კი ბატონო. საერთოდ Greenlight-ის მანქანები იცით რომ მე ძალიან მიყვარს და ეხლა გიხსნით limited edition-ი რატო აწერია 5-ს ყველაზე კარგად ავხსნი ამ ვიდეოში. ეს მოდელი გამოვიდა 2020 წელს. უგნიდან აწერია თუ მაგას ეძებდი. ქვემოთ. უკან დაჟე ის არის სახლის გეგმა არის სად რა იმყოფება და როგორ აღერა. 2020 წელს გამოვშვა Greenlight-მა ეს მოდელი 1.53 მასშტაბის არის და დააწერა limited edition როგორც ფილმის ყველა მანქანას აწერია ხოლმე. და რას ნიშნავს? ანუ ლიმიტი არა აქვს რომ აი 100-დან პირველი და 1000-დან პირველი და 1000-დან მე-400 და ეგეთი რაღაცები არ არის. და limited edition იმიტომ აწერია მოდელს ხოლმე რომ რაღაც ანუ გამოვა და რაღაც პერიოდის მერე როცა მოიწურება მეტი აღარ გამოვა. რაღაც განსაზღვრული პერიოდის მერე მეტი აღარ გამოვა. და ყველაზე კაი მაგალითი არის მარტო სახში ქურდების მანქანა, იმიტომ რომ 2020 წელს გამოვიდა. 3 წელი იყო სულ მარაგში. და აი ბოსის ვიდეო რო დაიდო, მუსტანგის ბოსის ვიდეო. ხო გახსოვთ? ჩვენ არხზე. მაშინ ვაპირებდი როცა გამოვიწერე იყო აპრილი უკვე რა. 2024 წლის მარტში ეს მანქანა კიდე იშოვებოდა. ეს უნდა მოვჭრა. ეგ უნდა მოჭრა ისე რომ არ დაზიანდეს. ხო, 2024 წლის მარტში ეს მანქანა კიდე იშოვებოდა და მარტი-აპრილი იშოვებოდა და გამოვწერე მუსტანგი და მე ვთქვი რომ მეთქი ახალი წლისთვის მეთქი გამოვიწერ მეთქი რა და ჩავწერთ მეთქი. და როცა ახალი წლის პერიოდი მოვდიოდა გაქრა eBay-დანაც და ყველა მარკეტიდან საერთოდ არსად აღარ იყო მხოლოდ ერთი სელერი ყიდი და eBay-ზე $300. ანუ $40 მანქანას ყიდი და $300. და ეხლა როგორი პერიოდი არის იცით რომ მაშინ ხო იყო $300. მერე ანუ დრო გავიდა 2025-ს მოვიდა და ეს $300 ჩამოვიდა $125-ზე eBay-ზე. და ეხლა ამ მომენტში რო ეძებოთ eBay-ზე კი არა, საერთოდ აღარ სადაღარდებს. და ანუ მართლა ლიმიტირებული გახდა რა. ხო რა, ანუ limited edition-ის მნიშვნელობა აუხსენი ესე ანუ რატო აწერია რა ეს. არა, ეგ ყველაფერი კაი, მაგრამ გასარეცხილო მანქანა. ეგრე უნდა იყოს. დიორამის თემა არის. ჭუჭყიანი და ნახეთ რობები და უბრალოდ ქართულად ვილაპარაკო მილები, ვედროები. გიდა აგიხსნა რატო? აბა? ხო, მოდი ჯერ ვიტყვი ამედუთის თორს მძიმეა. ამედუთის თორს რამდენი ხნის წინ მივწერე.
რომ ეს მანქანა ეპოვა და არა მარტო ამეთ უცნობს ბევრს მივწერე რომ ეს მანქანა ეპოვა და ერთ-ერთი ვიდეოს ჩაწერა გვინდოდა არ დავასახელებ მოდელს თვითონვე მიხვდებიან იმ მანქანის ყიდვა გვინდოდა ვერ ვიშოვეთ ჯერჯერობით კიდე არ არის ის ლიმიტირებულია კი და ოღონდ ის მართლა ლიმიტირებულია კი და ერთ-ერთი ვარიანტი შევთავაზე ეს რომ მოდით ეს მანქანა ვიპოვოთ და ჩამოვიტანოთ ნუ ხო ვიცოდი რომ ამ ხელა ფასი ქონდა და მეთქი ვიპოვოთ მეთქი ეძებეს ძალიან დიდი ხანი ეძებეს მართლა და ვერ იპოვეს იმიტომ რომ კოლექციონერების ხელშია და ეს მანქანა მე მაქვს თქვათ რამდენი ხანია მაქვს რამდენი დაახლოებით თვე გახდა დღეს რა იმის მერე ვინახავთ არა რაც მაქვს და საერთოდ გამოწერე რა მივწერე 31 ოქტომბერს ხო და რატო 31 ოქტომბერს იმიტომ რომ მინდოდა რომ სახალხო პერიოდში დაგვედო ეს მანქანა და ჩამოსვლას როგორც მოგეხსენებათ დრო ჭირდება რა თქმა უნდა და ამიტომ რო ვიცოდე რომ ესეთი იშვიათი მოდელი იყო დრო რო ქონოდათ რომ ეპოვათ რა და მეორე დღესვე ანუ ღამე მივწერე 31 ოქტომბერს და 1 ნოემბერს დილას უკვე მომწერეს რომ იპოვეს აი მართლა ოპერატიულად იპოვეს და ძალიან მაგარ ფასში იპოვეს თან ფასს უბრალოდ ვერ დავასახელებ კი ნუ ფაქტი რა არის რა ვიგულისხმეთ ჩვენ ახლა მაგით რომ არაერთხელ გვითქვია და ეხლაც მაგას ვიძახით რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ განსხვავებული ავტომობილები შევაგროვოთ და თან გაჩვენოთ თქვენ ხო ისე რო იცოდეთ ეს მანქანა როგორც მე ინფორმაცია მაქვს თბილისში სულ 2 წელია მოკითხვა იმ ძმებს აქედან ხო სხვათა შორის მაგათთან მახე პირველად ეს მანქანა და ამ ვიდეოში მოგიყვებით ალტერნატიული ისტორიას ანუ მანქანაზე არ ვილაპარაკებთ ფილმზე როგორ დაიწერა რატო დაიწერა როგორ გააკეთეს და ასე შემდეგ კაი, მაშინ მე ახლა სანამ შენ დაიწყებ მაგ ისტორიის მოყოლას, ამჯერად შენ ახარ ისტორიის მოყოლის ავტორი. ხო, ეს დამავიწყდა. როგორც ყოველთვის უკვე ჩამოვაყალიბეთ ტრადიციად, ყოველთვის ბოლო პარასკევს თამაშდება ავტომობილი. ამჯერად არც მეტი, არც ნაკლები წინა წლის ყოფილი მსოფლიო ჩემპიონის უკვე შემიძლია ავტომობილი. ეგულა მეთქვა. მაქს ვერსტაპენის ავტომობილი. გურაჯოს წარმოების 1.53 მასშტაბის მოდელი, რომელიც ჩემ კოლექციას დიდხანს ამშვენებდა და ეხლა თქვენთან მოდის. და გათამაშების წესები უცვლელია. კი ბატონო. ვიდეო უნდა დაალაიქოთ, არხი უნდა გქონდეთ გამოწერილი, ზარისღილაკი გააქტიურებული, გამოწერა უნდა იყოს აუცილებლად საჯარო, რომ მე შევამოწმო, გამოწერილი გაქვს თუ არა. ეს ვიდეო უნდა გააზიაროთ Facebook-ზე და უნდა დაწეროთ ერთი კომენტარი. კი ბატონო. და როგორც ლუისის Mercedes-ზე იყო, ისე რენდომის პრინციპით. იქნება გათამაშება. ხო, და მთავარი რა არის, რომ ფაქტიურად გამოდის, რომ თქვენი კომენტარებიდან თვითონ კომპიუტერი, პროგრამა ირჩევს მოგებულს. კი, ანუ ჩაწყობილი და ეგეთი რაღაცები არ არის, რა. წინაზეც აგერ ლუის ჰამილტონი ეგრე გავათამაშეთ, ზუსტად მაგ პრინციპით გავათამაშეთ. ხო, და ფოტოშორის გაგვიკვირდა ბოდიში რომ გაწყვეტინებ, გაგვიკვირდა რომ სულ იყო 7 კომენტარი. ხო, მეტი არ იყო. და აი მაგ 7 ადამიანში გათამაშდა ეგ ავტომობილი და რავი, ამჯერად იმედია უფრო მეტი იქნება, რომ მაქს ვერსტაპენია ბულუბი. ხო რა, ყველაფერსო თავი დავანებოთ. მოკლედ, აი ეს მანქანა თამაშდება. და მთავარი წესები უნდა იყოს სწორად შესრულებული, იმიტომ რომ აუცილებლად გადავამოწმოთ.
ეხლა შეგიძლია უკვე მიხედო ამანქანას. ჩენ ჩუმად იქნები? ეხლა მე რა ხო მე ჩუმად ვიქნები. ხო. ერთად ახალი წელი მოდის არ დაგავიწყდეთ, წინა საახალწლო ჩაწერა არის ეს. ხო. ერთი რაც შემიძლია ამ თვითონ მანქანაზე რაც თქვა, არის როგორც ვიცი ავტომატური გადაცემა და ყველაფერი. აჰა. მეც არაფერს არ ვიტყვი, ანუ სხვანაირად გვინდა იოთოს მანქანაზე არ უნდა ელაპარაკა, უნდა ელაპარაკა ფილმზე. არა და როგორ მოხდა ეს მანქანა? ხო და მაცალე რა. მანქანებზე მე ვლაპარაკო. არა, მაცალე. სხვათა შორის ამერიკული მანქანა. კიდე. სხვათა შორის. ხო. მოდი მოყვეთ როგორ დაიწერა სცენარი და როგორ გაჩნდა იდეა. ოღონდ მოკლედ. ხო. კრის კოლამბუსი, ყველამ ვიცით, რეჟისორი არის კრის კოლამბუსი, ჰარი პოტერის პირველი ორი სერიაც მაგისია და ერთ-ერთი შვებულების დროს თვითმფრინავში დაარტყა იდეამ თავში, რომ ჩემი შვილები რომ მარტო დამეტოვებინა და დამეტოვებინა რა, დამრჩენო და მერე გააკეთა. მარტო რომ დამეტოვებინა, რას იზაბდნენ მარტო. და იმიტომ რომ კინო უფრო ცოცხალი და კარგი გამოსულიყო, ეს ქურდების თემა და რაღაცები მერე მიამატა. და ჩემი აზრით იდეალური სცენარი გამოვიდა. და ესეთ გაუგებრობაში მოხდა მერე ეს მანქანაც, ხო? ხო. ხო, აი წეგან მილებიო და კიბეებიო და რატო იყო აბა თუ ვიცი ეს მანქანა ესე. ვითომ სანტექნიკები არიან რა, სანტექნიკოსები თუ რა ქვიათ, მაგრამ შენიღბული მანქანა იყო კი. ეხა ვიტყვი ძალიან მაგარ ფაქტს. კევინ მაკალისტერის როლი დაიწერა მაკოლეი კალკინისთვის. და მაინც აი ხო იცოდა კოლამბუსმა რომ კალკინი უნდა ყოფილიყო. ის რო არის ფილმი რო თუ არ ვწები ძიაბაკი. ხო, ნუ ხო ეგეთ მე მაგ დროს უკვე დიდი ვიყავი ეს კინოები რო გაუშვეს ტელევიზიაში. ხო 90-ში გაუშვეს. ეგეთი ფილმი იყო ძიაბაკი რა და მან აღმოაჩინა ეს ბავშვი. და ჩემ დროს იყო ბემბი. ხო. მან აღმოაჩინა ეს ბავშვი და ეგრევე დამოღმა რომ მსახიობური ნიჭი აქვს. და მაკალისტერის როლი დაწერა მაგ ბავშვს. მაგრამ მაინც 100 ბავშვი გატესტა კასტინგზე. კასტინგზე სხვებიც ხო, მაინც იქნება და ეჭვი მეპარება სპონტი იყო რა. ხო. ხო და ესე დამტკიცნა რომ ესე იგი მაგან დაყუპა რა მაკალეი კალკინი ფაქტიურად ეგრე გამოვიდა. ხო რა ესე ხო. იმიტომ რომ იმდენად გაითქვა სახელი მაგ ფილმმა რომ დღემდე ტრადიციად არის რომ ახალ წელს ამერიკაშიც კი რომ საახალწლო ფილმად ითვლება. სოფლიო კლასია. ხო. და 18 მილიონი იყო ბიუჯეტი. და 90 წლის ჰიტად ითვლება ეს ფილმი. ანუ 9 მილიარდზე მეტი აქვს. ხო. და პატარა ბავშვმა იმდენად გაითქვა სახელი, თან დიდი ფულით შემოვიდა რა თქმა უნდა ჰონორარის სახით, რომ 100,000 გადაუხადეს მშობლებმა თავზე იმასაკნეს. მაგასაც ვიტყვი. $100,000 გადაუხადეს პირველ ფილმში და მეორე ფილმში გადაუხადეს დაახლოებით რამდენიმე მილიონი ზუსტად არ მახსოვს. ხო, ანუ ხო ხდებით ეხლა როგორი წარმატებული თან მე 90-იანი წლებისთვის ის რამდენიმე მილიონი თუნდაც 1 მილიონი ბევრად უფრო ფასობდა ვიდრე ეხლადელი მილიონი. თან კალკინმა დაიწყო სამსახიობო კარიერა 4 წლის ასაკში. პირველად თეატრის სცენაზე, მერე შოუებში, მერე ეს ფილმი იყო და ყველაზე ცუდი რაც არის, აი ხო ძალიან მაგარი მსახიობი გამოდგა ბავშვი. და როგორ ავთქვა ეგ სიტყვები, აი ზნილობიანად ვიტყვი. მაგრამ მაინც უნდა ვთქვა რა, ჩათლახმა მამამისმა ბავშვით ფულის კეთება დაიწყო. ხო, ბავშვით მანიპულირებდა რომ დიდი ფული ეშო. იცი როგორ რომ თვითონ კოლამბუსი იძახის რომ რამე დავალებას რომ მივცემდი აკეთებდა ერთ დუბლში აკეთებდა ტიპი. ხო, ნიჭიერი იყო და მაგიტომ რა თქმა. ხო და ეს ბავშვი იძახის რომ ბავშვი რა ეხლა უკვე დიდი კაცია
და შეიძლება ბევრად უფროსია. ყვება რომ აი მე ბავშვობა არ მქონდა. მე სულ კამერებთან ვიყავიო. უბრალოდ მინდოდა რომ კამერები გათიშულიყო და მე თამაშა როგორც ბავშვს. იყო მაიკლ ჯექსონის მეგობარი, რომელსაც მე კუდები მოაბეს. იმიტომ რომ ეს იძახის რომ მე მაიკლ ჯექსონის ოთახში მეძინაო. ოთახში რაც გულისხმობს, იცი, დიდი ოთახი ქონდა. და კალკინისთვის ქონდა ცალკე სივრცე, რომელიც კალკინის საწოლიც იქვე იდგა რა. და სათამაშოები ცავს და რაღაც და კუდები მოაბეს რომ ჯექსონთან ერთად ძინავ და რაღაცები რა ეხა აღარ მიგე. ხო, ნუ ანუ ტრავმები მიაყენეს სერიოზული. ბოროტ ხალხს აეგ აქვს სტუდიო, ფანტაზიის დიდი უნარი აქვს. ხო. ისა რა ქვია. მე ძალიან დიდ დეპრესიაში ჩავარდა ბავშვი რომ ბავშვური ცხოვრება არ აქვს. ხო, თან მერე უკვე რომ ამხელა ფული რო აქვს და რაღაცა როგორც უმეტესად ხდება. ნამდვილი მეგობრები არ ყავს ფაქტიურად. და იქ ნარკოტიკები და ასე შემდეგ. ხო, და ბოლო ფილმი იყო მოკლედ მდიდარი რიჩი. ხო, ბოლო ფილმი მდიდარი რიჩი. ბოლო ფილმი იყო მდიდარი რიჩი, მაგითი დაამთავრა. და მან იყო 12 წლის მე მგონი, ხო? და თავის თანატოლები ბევრად დიდი იყო. ხო, მარტო სახშის თემას რო დაუბრუნდეთ, მაგრამ სანამ დაუბრუნდებით, რა მოხდა ეხა როგორ გაქრა რა? და რატო არ გადაიღეს მესამე და მეოთხე სერია. მესამე და მეოთხე სერია უკვე დაანონსებული იყო. დაჟე მესამე სერიის სცენარი უკვე გაკეთებული იყო და კალკინმა თქვა უარი, აღარ მიიღო მონაწილეობა, რომ დამანებეთ თავი და მსახიობობა აღარ მინდა. და დედამისმა და მამამისმა იჩხუბეს, გაეყარნენ და ეს პროექტი მერე გაიყიდა. აბა ფული შემოელიათ გამიგე, უცებ გაუჭერდათ დაფინანსება ბავშვის მხრიდან. ხო, ანუ დედამ მაინც ბავშვის ხარე დაიჭირა რა. ხო. და ადრევე უნდა ეფიქრა დედამისს. დღემდე არ აქვს მამამისთან ურთიერთობა. სწორედ ქნა შვება რა. კი. ხო და ფაქტიურად შვილი გაყიდა. კი. მარტო სახშის თემას რო დაუბრუნდეთ. ჯოპეშის მაგივრად. ხო, ჯოპეშიზე რა მინდა რომ თქვა. ჯოპეში ხო იცით როგორი ტიპია, სულ ყველა ფილმში, ანუ ვინც იტყვავს იგინება და რაღაც და რეჟისორიდან გაფრთხილებული იყო რომ ბავშვთან არ შეიგინო. ხო. და ეს რაღაც ხმებს რო უშვებს რა, რაღაცნაირი მაგ მომენტში იგინება, მაგრამ ისე შვება რომ არ ჩანს. ხო. კიდე რა უნდა მეთქვა, ხო, კევინს მეთქი, მაკალაი კალკინს ძალიან იშვიათად ენახვებოდა ბავშვს. ხო. რომ რეალური შიში ქონოდა. და თითში რომ ხო იცი? იმდენად მაგრა უკბინა რომ შრამი აქვს. დღემდე. ეხლა ის თქვი ვის უნდა ეთამაშა, ეგ მან მივდიოდი. არც მეტი, არც ნაკლები რობერტ დე ნიროს უნდა ეთამაშა ჯოპეშის როლი და უარი თქვა. ეხლა ისეთ ინფორმაციას გეტყვით, აი რო არ წარმოგიდგენიათ საერთოდ. ხოთა შორის აიხლა რასაც ყვება, ხო? გუშინ მითხრა, მე არ ვიცოდი აქამდე. ხო, ვერ მოვიტყვი. ხო და კევინის მამა. სულთად აღარ მახსოვს ის მსახიობი 2017-ში სამწუხაროდ გულის შეტევით გარდაიცვალა. ვინ არის ზუსტად არ მახსოვს სახელი და უარი. სამი ლეგენდა მსახიობი განიხილებოდა მაგ როლზე. ჰარისონ ფორდი, მელ გიბსონი და მოემზადეთ. სილვესტერ სტალონი. და არც ერთი არ არის სამწუხაროდ, რატო არ ვიცი. ხო, კიდე რა შეიძლება რომ ითქვას. ლოკაციები გადაღების, სახლი. ხო. თავარი სახლი რაც არის, გარედან გადაღებული არის. სახლი მართლა შიდა ნაწილით რაღაცები გადაღებულია და ზოგი სცენა სახლში არის უკვე სტუდიაში დეკორაციად აწყობილი. ესე დაჭირდა და ბოლო კადრში რომ თოვლი მოდის. ხო.
აი იმ რო გაიხედავს და იმ მოხუც რო აი მან ნამდვილი თოვლია და მეორეშიც ნამდვილი თოვლია ანუ თოვლი დაემთხვა ხო ხელოვნურად თოვლი რო გააკეთეს ბიუჯეტი დახარჯეს ტყუილად და მერე რომელიღაც საბავშვო თეატრს გადაცეს ის ხელოვნური თოვლი ხო და მეორე სერიაც ხო გვაინტერესებს მეორე სერიაშიც არის საინტერესო რაღაცები მაგალითად ის რომ სასტუმრო პლაზაშია გადაღებული ხო და ეხლანდელი პრეზიდენტი მონაწილეობს ბოლო ეპიზოდებში ხო და დონალდ ტრამპმა როგორ ისი გააკეთა ისი რომ გადაგაღებინებთ თქოს მე უნდა ვიყო რა ხო და ერთ-ერთ ეპიზოდში არის და კევინი რომ აუზი ბანავს ხო იცით ხო ეგ აუზი სინამდვილეში სასტუმრო პლაზას აუზი არ არის სხვაგან არის ვაფშე გადაღებული ხო ეკლესიის სცენა მაგალითად გარედან სხვა ის არის ეკლესია შიგნიდან სხვა რაღაცა არის საერთოდ ესე იღებენ კინოს ზოგადად შეიძლება ვიღაცას გული დაწყდეს რაღაცეებზე მაგრამ ნუ ეგ უკვე კინემატოგრაფიის თემა არის რა და ის მისტერ დანკანის სათამაშოების მაღაზია სადაც არის ეგ სცენები გადაღებული დღემდე არსებობს უბრალოდ არ მახსოვს რა ქვია ნიუ-იორკში არის კი ბატონო და ის ქალი თუ არ ვწდები მეორეში რო არის მტრედები რო ყავს მე მგონი ეგ მსახიობი არ არის და ჩვეულებრივი ადამიანი ნამდვილი ის არის ხო ჩვეულებრივი გამვლელია არა გამვლელი არ არის მტრედების მომთვინიერებელია მართლა გასაგებია მოკლედ აი ესეთი ისტორია მოგვიყვა აგერ ჩვენმა გუჯამ მე მგონი ღირდა წინა საახალწლოდ მე მგონი ღირდა ზღაპარივით ჩამოვაყალიბე ხო თავარი ეხლა კიდევ ერთი ინფორმაცია უნდა გავხედო რომელიც გვერდს დავასახელებ საწავიკითხე რომ საავტორო უფლებები არ დავარღვიო კინომიღმარვარის გვერდი ხო იცი მოკითხვა აქედან ადმინს მაგალაი კალკინმა დადო ესეთი იდეა რომ კიდე ერთი ფილმი გადავიღოთ და ჩემს შვილს დაუპირისპირდებიო ანუ მაკალისტერის შვილიო რა აი არ ამგონია რომ ისეთი გამოვიდეს როგორც სხვათა შორის საინტერესო კი საინტერესო იქნება თუ კარგად გადაიღო. 30 წელზე მეტია გასული მაგ პერიოდი. 35 წელი გავიდა. ხო. და მე მგონი კაი ვიდეო გამოვიდა რა. ხო. და ესეც კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოდელი კინოკოლექციაში. და არასოდეს არ გავყიდი ამ მაგას. კაი მოკლედ აგერ სულ რამოდენიმე დღეში 2026 წელი დადგება წინასწარ მოგილოცავთ წლის ბოლო განხილვა სხვათაშორის კი წინასწარ მოგილოცავთ დამდეგ ახალ წელს მრავალს დაესწარით და რა ვიცი შემდეგი წელი იმედია ბევრად უკეთესი და ბევრად მაგარ მანქანით გაჩვენებთ და ბევრად საინტერესო ავტომობილებით ხო და იმედია რომ 10000 ავალთ მომავალს რომ თავარი პროექტი გაშვენოთ ხო თან აგერ უკვე 2 წელი გვისრულდება რაც ვარსებობთ საიუბილეო ვიდეოს დაელოდეთ. კი, საიუბილეო ვიდეოც იქნება. და ბოლოს კიდე ერთ რაღაცას ვიტყვი რა. აბა მაყურებლებო, სულ გახსოვთ წელი რა მანქანით დავიწყით. განხილვით დაიწყო. კომენტარებში ვხედავთ. და ეს არის წლის ბოლო განხილვა. ხო. და რა თქმა უნდა, გათამაშებაც არ დაგავიწყდეთ. გათამაშებაც არ დაგავიწყდეთ. ნუ ვინც მოიგებს ამ ავტომობილს, იმას პერსონალურად სხვათა შორის ეხა მშვიდად დავიძინებ, იმიტომ რომ ეს ვიდეო უკვე ჩაწერილია. კი ბატონო. კარგით, აბა, დაგემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. What?